საღამომში დობის 17 საათი 2 წუთი სრულიად საქართველოში უსმენთ არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას და ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი ანზო როდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და დღეს ტრადიციულად ვუგზავნით სიყვარულის ენერგიას დადებით ძალებს და ჩვენი ყველა მსმენელი და მაყურებელი გასაგონად მე თქვენ ძალიან მიყვარხართ. ჩვენც ძალიან ძალიან გვყვარხართ და მთელი კვირის განმავლობაში ფაქტიურად ჩვენი რადიო მსმენელები გამოხატავენ აი იმ სითბოს, იმ სიყვარულს, იმიტომ რომ როცა არ ხართ თქვენ ეთერში, ანუ სხვა დღეებს გულისხმობ, ყოველდღურად იგზავნება SMS-ები, აინტერესებთ კოდი ბედნიერების სიყვარულის და ასე შემდეგ და პლუს დიდ მოკითხვებს გითვლის ყველა ადამიანი არა მარტო საქართველოდან, არამედ ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, შესაბამისად მთელი სოფლიო მასშტაბით ხდება ხოლმე თქვენი მოკითხვა და ჩვენ ასე განსაკუთრებით გვიყვარს ოთხშაბათი დღე, როცა არ დაიდარდო ჩვენს მსმენელს და მაყურებელს თავაზობს აი ესე საჭირო, მე ვიტყოდი გადაცემას გზა ჯვარედინი. ძალიან დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის და ჩვენ გვაქვს საინტერესო ამბები ჩვენი მაყურებლისთვის, მსმენელისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც ცხოვრების შეცვლა უნდა და პულზე უჭირავს ხელი თუ სამყაროში რა ძვრები, რა მოქმედებები ხდება. დღეს ჩვენ გვაქვს ამ პერიოდის მანძილზე მზე ბუდობის პერიოდი, როცა მზე თავის მაქსიმალურ სიძლიერეს მიაღწია. სტიქიური ენერგია ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ცეცხლი, იმიტომ რომ ჩვენ გავიარეთ და გახსოვთ რომ ჩვენ სწავლობდით წყალთან წყლის სტიქია, აღნიშნეთ ჰაერის სტიქია, მიწის გაღვიძების რიტუალი და ახლა ბოლო ცეცხლმა დააგვირგვინა ეს ესე ვთქვათ წარმატების პერიოდი და ჩვენ გვაქვს ცეცხლის გაღვიძების დღე. დღესასწაული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისთვის. სოფლიოს ბევრ წერტილში, ბევრ ქვეყანაში დღევანდელი დღე და ეს პერიოდი აღინიშნება ტრადიციულად ცეცხლის დანთებით, შეკრებით, იმართება სხვადასხვა ფესტივალები და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ეს ტრადიცია საქართველოში არ არის შემორჩენილი ამ სახით, თუმცა მეხსიერებაში ჩვენ გვაქვს ამ პერიოდში ჭიაკოკონობის კუცუნს ანთებდნენ ხოლმე ჩვენი წინაპრები და არა მარტო ბევრი ტრადიცია არის ამ დღესთან დაკავშირებული. ყველაფერი დავივიწყეთ, თუმცა ვერ დავივიწყეთ ეს დღე, იმიტომ რომ შემორჩა როგორც ივანე ნათლისმცემლის დღესასწაული, ხო? ამიტომაც ეს პერიოდი არის ბრწყინვალე. ეს პერიოდი არის ნათელი სიყვარულის და სიკეთის ენერგიით, საბსადოდ ცხოვრება გვიტარებს გამოცდას, გამოცდას, რომელსაც ქვია, რომ აბა მიჩვენე როგორ შეგიძლია რომ გიყვარდეს სხვა, როგორ შეგიძლია რომ გიყვარდეს საკუთარი თავი, გაზრდი თუ არა შენში ამ პატარა ნაპერწკალს ცეცხლისას და გამოიტან თუ არა ამას გარეთ ისევ შენს გასაბედნიერებლად, ისევ შენი წარმატებისთვის. ჩვენ გუშინ დღეს და შემდეგი დღეების მანძილზე ამ ძალას სამი დღე გრძელდება. გუშინ დაიწყო, ხო? გუშინ წინ მზე ბუდობის დღესასწაული და შესაბამისად ეს ნელ-ნელა ეს ცეცხლის ენერგია ტრანსფორმირდება ჩვენში და იზრდება. თუმცა ამის მიღება შეუძლებელია ერთი ადამიანისთვის განყენებულად, ცალკეულად და მარტო. ეს დღესასწაული არის საერთო. საერთო. ჩვენი წინაპრები ესეც თვლიდნენ და ესეც ფიქრობდნენ, რომ ამ ხელა ძალის მიღება ერთი ადამიანისთვის იყო ძალიან ბევრი. ამიტომაც იკრიბებოდნენ ამ დღეს, რომ მიეღოთ ეს ძალა მადლი და შემდეგ გადანაწილებული, როგორც ნაპერწკალი სათითაოდ გადანაწილებული ამ ცეცხლის ერთიანისა, გაენაწილებინათ. რას მოიცავს ეს პერიოდი? მე ახლა შევეცდები, რომ განმარტო ჩვენი მაყურებლისთვის. ეს პერიოდი არის, როცა შინაგანად მოდის ძალა, რომელიც გეუბნება, როგორ უნდა იცხოვრო, რა არის სწორი გზა, რა მიმართულება ჯობია. ამ პერიოდში ადამიანი არის ნამდვილი, ნაღდი, სწორი და შესაბამისად თუ ადამიანს იმპულსი, პულსი უჭირავს ამ რითმზე, ის აუცილებლად იგრძნობს ამ რითმს, აუცილებლად გააქტიურდება, იქნება სოციალურად აქტიური. მეგობრები, ახალგაცნობილები, ოჯახის წევრები, ყველგან შეცდება, რომ თავისი, ესე ვთქვათ, თავისი კვალი დატოვოს, თავისი ახალი ძალა
გააზიაროს სიყვარულის უნარით, შთააგონოს სხვებს, რომ მეც მიყვარხარ, თქვენც გიყვარვართ, ამიტომაც ყველაფერი კარგად იქნება. ხომ არა, ეს სიყვარული ხო გულწრფელი უნდა იყოს. იცით რა არის, ჩვენ ვართ ერთი დიდი ოჯახი, სამყარო, საქართველო. ქართველები და მსოფლიო ვართ ერთი დიდი ოჯახის წევრები, ხო? შესაბამისად, ყველანი ვინც ირგვლივ ვართ, ვართ ამ დიდ ოჯახში, ხო? ის ძაღლი, რომელიც ქუჩაშია და მშიერი, ისე შენი ოჯახის წევრია და შენ გიწევს ამაზე იზრუნო. ამ სამყაროში ყველა ადგილი არსებობს, ხო? შემთხვევით არავინ არ დაბადებულ ადამიანებს არ აქვთ უფლება იმისა, რომ განსაჯოს ვინ არის კარგი, ვინ არის ცუდი, ვისი ადგილი არ არის აქ, ან ვისი არის. ეს სიყვარული არის გაცნობიერებით და აი ამ დღეს, თუნდაც მარტო ამ დღეს სამყარო გეუბნება, რომ გიყვარდეს მტერი შენი. ანუ აი ამ სამი დღის განმავლობაში ესე იგი, ხო? გიყვარდეს მტერი შენი, როგორც მოყვას, ვითარც მოყვას შენი, ვითარც თავი შენი, ხო? ესე იგი ის ძალა არის. ეხლა მეუბნებით რამდენად ნამდვილი თუ არანამდვილი. მოდი შევეცადოთ. ნამდვილი სიყვარული რთულია, ესე გამოვიწვიოთ, მაგრამ შეუძლებელი ადამიანმა თუნდაც ითამაშოს ამ მდგომარეობაში, მაგრამ ეს ემოცია არ გაჩნდეს. აი ძალით იცინი, მაგრამ მაინც ხო იცინი. ანუ გიყვარს, მაგრამ მაინც აი სიყვარულის ენერგია იგრძნობა. თუნდაც სამყაროს დავანახოთ ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ესეთები ამ ენერგიით სავსე. და რას აკეთებს ეს ყველაფერი, ხო? ჩვენ გამოვზრდით ამ პერიოდის მანძილზე ახალ სურვილებს, ახალ ძალას, ახალ უნარებს, ახალ პერსპექტივებს, ახალ მიზნებს, რომელიც გვჭირდება. ესე იგი ფაქტურად ამ დღეების განმავლობაში რასაც დავისახავთ მიზნად, მაღალი შესაძლო ალბათობით, რომ ჩემწინაპრები ამბობდნენ იმასაც, რომ თუ ამ 40 დღის განმავლობაში დღეიდან შემდეგი პერიოდის მანძილზე ადამიანის ცხოვრებაში შემოვა მეორე ნახევარი, ეს მეორე ნახევარი არის ნამდვილი. ის ვინც უნდა უყვარდეს. თუ ხავს უკვე თქვათ მეორე ნახევარი ამ შემთხვევაში ხდება. ხავს მეორე ნახევარი ამ შემთხვევაში ამ ურთიერთობას ჭირდება ახალი ფერების, ახალი ფორმების, ახალი ძალის, ახალი სიცოცხლის შემოტანა და გადასხვა ფერება, იმიტომ რომ ყველა ურთიერთობას აქვს ის კრიტიკული პერიოდი, როცა ის ქიმიური პროცესი ჩაქრა. პროცესი მოხდა და ჩაქრა. ეხლა უნდა გავაღვიძოთ ახალი ნივთიერებები და შეულოთ. ესე იგი, მაგ შემთხვევაში გაღვიძება ხდება და ვისაც არ ყავს, ანუ აქვს შანსი იმისა, რომ ამ 40 დღის განმავლობაში ნახოს ნამდვილი მეორე ნახევარი. ყველაზე მაღალი ალბათობა არსებობს იმისა, რომ პარტნიორული ურთიერთობა გამოვიდეს ზუსტად დღეიდან შემდეგი 40 დღის მანძილზე, ამიტომაც გააქტიურდით. თუ გინდათ, რომ მიაღწიოთ ამ წარმატებას, პირველი კანონი. და როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ ეს ის არის და ეს ნამდვილია? აი ხო თქვი, რომ ამ 40 წელს მანძილზე გამოჩენილი ადამიანი შემთხვევით არ ჩნდება. აი რამდენიმე რომ გამოჩნდეს. იცი რა, არჩევანის უფლება ეძლევა და მისცეს უფლება, რომ ყველამ დაამტკიცოს თავისი სიმტკიცე, თავისი სიკეთე. ნახეთ, პირველი, არ უნდა შეგვეშინდეს ემოციების გამოვლენა, არ უნდა შეგვეშინდეს იმის თქმა, თუ როგორ გიყვართ, თუ როგორ გახარებთ, თუ როგორ გაბედნიერებთ, თუ როგორი კარგია ეს ყველაფერი და ასევე ამ პერიოდში თავი უნდა შევიკავოთ ნეგატიური აზრებისგან და ფიქრებისგან, ამასე შემდეგ გადავალთ. თუ ჩვენ სოციუმში გავაქტიურდებით, ახალ ურთიერთობებს, ახალ ადამიანებს შევიძენთ, ვიქნებით აქტიურები, თან გამოვხატავთ ჩვენს ემოციებს, სიყვარული აუცილებლად მოვა ის მეორე ნახევარი, ვისაც ნამდვილად ვეყარებით ისეთები, როგორიც ვართ და შესაბამისად ეს პერიოდი არის ყველანაირი სიყვარულის. ყველანაირი სიყვარულში ყველანაირი სიყვარული გულისხმება და ყველანაირი სიყვარული მისაღები ხდება აი ამ პერიოდის მანძილზე, ამიტომ ყველა თანაბრად აძლევს. 40 დღე, მეგობრებო, ესე იგი შეგვიძლია გაითვალისწინოთ, თუმცა 40 დღე არა, უნდა დავიწყოთ დღესვე, თუ გინდა რომ ეს პროცესი იყოს პოზიტიური, თუ გინდათ რომ ამ პროცესმა მოგცეთ ის ძალა, რომელიც თქვენ გაგაბედნიერებთ, დღეს უნდა დაიწყოთ. აი ეხლა რომ უსმენთ, უკვე უნდა დაიწყოთ დაბედნიერება. კარგია, ბედნიერება უსურვოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ძალიან ბევრი ისეთი გულგატეხილი ადამიანი გვწერს და აი მე მაინტერესებს, თუ კი თქვა წყვილი ნაჩხუბარია და შორებული, აი მათთვის ეს დღეები როგორი იქნება? იმიტომ რომ ბევრს აინტერესებს, ხო, მოდის SMS-ები, რომ აი ჩვენ რაღაცა შეგვიძლია. მაღალი შესაძლებლობა არსებობს იმისა, რომ ურთიერთობა განახლდეს, თუ ამ ურთიერთობამ უკვე ბოლო წერტილი არ დასვა ძახილის ნიშნით, ხო? ამიტომაც გააჩნია. არსებობს ურთიერთობა ზოგადად ესეთი ფორმა აქვს და მე ყველას ვურჩევ, რომ ერთ
ორჯერ ვალი არ გადაიხადოთ, რაც უკვე გადაიხადოთ. ამიტომ დასრულებული ურთიერთობა დასრულდა. აღარ უნდა მას გაგრძელება. და წარსულში დაბრუნება არ გამოვა. არა, ის ურთიერთობა, რომელიც ტოქსიკურია, ის ურთიერთობა, რომელიც შენს თავისუფლებას ზღუდავს, შენ არ განვითარებს, წინ არ მიყავხარ და ამითი შენ სარგებელს არ იღებ, უნდა დასრულდეს. აქ რიგი ამბები არის კარმული ურთიერთობებისა, რომელიც აუცილებელია, რომ გარკვეული პერიოდი სირთულეები გავიაროთ და ამაზე ალბათ მომავალში აუცილებლად ვისაუბრებთ. ამას თუ არ ჩავთვლით, სხვა ყველა ურთიერთობა უნდა იყოს თანასწორი, ბედნიერებით და საფსე ენერგიით. არა მარტო მამაკაცების მხრიდან, არამედ ქალბატონების მხრიდან, ორ მხრივი უნდა იყოს, ანუ ფუნქცია უნდა იყოს სწორედ აღქმული და ვისაც არ უყარხართ თქვენ გიყვართ. რა შეგჭირდებათ? აა, კი, უნდა გიყვარდეს, მაგრამ თუ გიყვართ, მაშინ არ დატანჯავთ. კი, გეთახმებით. მე მითხრა ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენე, რომ ასევე შეუძლიათ კითხვები გამოგვიგზავნონ ჩვენს live ვიდეოს კომენტარებში. ჩვენი Viber ნომერი გახლავთ 5986 96 7000. ასევე მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და დაგვირეკეთ 2:27:57:57-ზე ეთერში გადაცემა გზაჯვარედინი და ზოდიაქოების ნიშნების მიხედვით როგორ ხდება აი ამ 40 დღის განმავლობაში არის რომელიმე ზოდიაქო აქვს ესე გამორჩეულა თქვა ამ პერიოდში, რომ თქვა უფრო მეტად გაუმართლებს. ნახეთ, ჩვენ დაახლოებით ესე შეგვიძლია რომ ჩამოთვალოთ თვეების მიხედვით, ვის რა დავალება ელოდება ამ პერიოდის მანძილზე და დავიწყოთ პირველი თვით, ეს არის იანვარი, რომელსაც ამ პერიოდის მანძილზე განსაკუთრებული გარდაქმნების პერიოდი უწევთ და შესაბამისად თქვენ უნდა იზრუნოთ ირგვლივ ყოფ ადამიანებზე, რომ მოდით ესე გავაკეთოთ, რომ უფრო მეტი დრო გქონდეს, ჩვენ აღვნიშნავთ სტიქიების მიხედვით, ხო, ცეცხლი, მიწა, ჰაერი, წყალი. და დავიწყოთ ესე მაშინ, რომ მიწის სტიქიის ნიშნებისთვის მთავარი არის, რომ ეს ენერგია მიიღონ იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიონ, ერთი ადგილიდან დაიძრან, განახლდეს მათი სასიცოცხლო ფუნქცია, თუმცა არ უნდა გადაიწვან. რას ნიშნავს ეს? რომ თუ თქვენ ეხლა ხართ ტოქსიკურ სამსახურში, ტოქსიკურ ურთიერთობაში, თუ თქვენ თავს გრძნობთ არაკომფორტულად, გაქვთ ჯანმრთელობის პრობლემები და ამ პრობლემების უკავშირებთ გარემოებას, ეს გარემოება აუცილებლად უნდა შეიცვალოს. თუ თქვენ გრძნობთ იმას, რომ გჭირდებათ გარკვეული მოქმედებები იმისთვის, რომ თქვენი ცხოვრება შეიცვალოს, თამამად მიიღეთ ეს მოქმედებები, იმიტომ რომ თქვენ შესაძლებლობა გაქვთ, რომ ის ნაყოფი, რომელიც დათესეთ, ის ნერგი, რომელიც დარგეთ, შეიძლება გახმეს, ანუ არ გამოიღოს ნაყოფი. თუ ამას სწორად იზავთ, ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ სასარგებლო პროდუქტს. ამიტომაც მიწის ნიშნებო. მიწის ნიშნებო თქვენ უნდა გააქტიურდეთ. რაც შეეხება წყლის ნიშნებს, წყლის ნიშნებს ამ პერიოდში აქვთ განსაკუთრებული ემოციური მოზღვავება, მათ შეგრძნება აქვთ, რომ აი ტალღა მოდის, რომელსაც უნდა გააყვნენ, რომელიც მათი ემოციური დინება იქნება და ეს დინება მისცემთ მათ გარკვეულ გამოცდილებას. ნუ იქნებით აღელვებული, ადუღებული წყალი არ უნდა იყოთ, უნდა იყოთ ესეთი ჰარმონიული, მშვიდნი, წარმატებული, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ ის ემოციები, რომელიც ახლა ამოდის ზედაპირზე, შიში, ზრახვა, ის წყენები, ფიქრები უნდა განთავისუფლდეს. იმიტომ რომ ის ნარჩენი, ის სიცუდე ქვემოდან ზემოთ იწყებს ამოსვლას და თქვენ ამისგან თავისუფლდებით. თვითონ ზიანებს შემდეგ, ხო, ადამიანს ეს ყველაფერი ჭუჭყი და ეს. ამიტომაც ამ პერიოდში აქვს ემოციური განახლების პერიოდი. თვითონ ესე ვთქვათ, ჰაერის ნიშნებს თუ შევეხებით, ჰაერის ნიშნებს აქვთ ის წარმატების პერიოდი, როცა მათი ძალა არის მაქსიმალური, პიკშია და შესაბამისად მათ შეუძლიათ რომ დასახულ მიზნებს მიაღწიონ. აუცილებელია მენტალური გადაწყობა, ახალი ინფორმაციების მიღება, ახალი ცოდნა, დაკავება რაღაცა ცნობიერების განვითარებით, იმიტომ რომ ეს აუცილებელია. ამ პერიოდში მიღებული გადაწყვეტილებები თქვენს ბედისწერაზე დიდ გავლენას იქონიებს, ამიტომაც დაფიქრდით, შეაჯერეთ და მიხვდით, ჯობს ამის გაკეთება, არ ღირს ამის გაკეთება, რამდენად საჭირო იქნება თქვენ და თქვენი პირადი სიკეთის მიხედვით იგულისხმეთ, რამდენად იქნება ეს კარგი თუ არა. არი
ფიქრო ცხოვებზე, ამ შემთხვევაში ფიქრეთ საკუთარ თავზე, იმიტომ რომ ამით მხოლოდ თქვენი პირადი კარმა ჩამოყალიბდება. რაც შეეხება ცეცხლის ნიშნებს და ცეცხლის ნიშნებს ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა განსაკუთრებულად გაძლიერებული ენერგია აქვთ და ეს გაძლიერებული ენერგია მათ აფექტურობისკენ, იმპულსურობისკენ, სწრაფი მოძრაობისკენ, ემოციების ამოხვნეშისკენ, ეს თქვა მოუწოდებს. ამიტომაც აქ პირველ რიგში ის არის, რომ დიდმა ცეცხლმა არ შთანთქოს ის, რაც თქვენ აქამდე შექმენით, არ შთანთქოს ის, რაც თქვენს ირგვლივ არის, არამედ ბალანსირებული უნდა იყოს და ამ შემთხვევაში ეს ემოციები, ეს ენერგია ხშირად უნდა გამოანთავისუფლოს, ხშირად უნდა დაიცალოთ, უნდა იყოთ აქტიურები, უნდა იყოთ მიზანმიმართულები, უნდა იმუშაოთ, ჩადოთ რესურსები საქმეში, რომ შედეგები რა თქმა უნდა იყოს პოზიტიური. თუ თქვენ ამ პერიოდის მანძილზე უსაქმური იქნებით და არ გამოიყენებთ ამ რესურსებს სწორად, აუცილებლად ეს ცეცხლი შინაგანად, ესე ვთქვათ, პრობლემატური იქნება და შეიძლება დაგწვათ. ამიტომაც ჩვენ ვურჩევთ ყველა ზოდიაქოს ნიშანს, რომელიც ახლა ჩვენ გვისმენს და ჩამოთვალეთ, რომ ამ პერიოდის მანძილზე მიზან მიმართულად შეიძლება ვიმუშაოთ და გამოვასწოროთ როგორ ჯანმრთელობა, ასევე ურთიერთობები, პარტნიორული საზოგადოებრივი, ფინანსური კეთილდღეობა თუ სოციალური რეალიზების საკითხები. ამიტომაც ყველა მიმართულებით, რაც კი ეზოთერიაში ზოგადად ცნობილი არის, რისთვისაც ბრძოლა ღირს და რის მისაღებადაც ჩვენ გვეიმედება ეს სფერო, ამ პერიოდის მანძილზე დაკავდით. როგორ უნდა დავკავდეთ, ალბათ, ხო, ეს ძალიან საინტერესო მიმართულება. ეს არის ცნობიერების მდგომარეობა და ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც მე აქამდე თქვენთვის მაქვს მოცემული. ეს არის ბუნებაში სეირნობა, ხესთან ჩახუტება, ხეების დარგვა, მორწყვა, ცხოველების დახმარება, ხო, მათთვის საკვების მიცემა თუ ასე შემდეგ, ის სიკეთეები, რომელიც თქვენს სიყვარულს და სამყაროსთან ერთიანობას ნიშნავს და ამითი თქვენს ნებას აფიქსირებთ, რომ მე ვზრუნავ დედავ შენზე, სამყაროს და შენ იზრუნე ჩემზე, იმიტომ რომ მეც შენი შვილი ვარ, აი ეს ყველა მოქმედება შეიძლება შესრულდეს. შემდეგ სამყარო ზრუნავ შენზე. რა თქმა უნდა. ასევე საფულის განახლება, გაწმენდა და განთავისუფლება, ხო, განახლება, გადასხვაფერება ფინანსური კეთილდღეობისთვის არის სარკებლო, სახლში მონეტების შეყრა, ხო, უშენდაც ფინანსური კუპიურების. სხვადასხვა მონეტებზე გამახსენდა თქვენ ადრე, თქვით, მე მგონი, რომ რამოდენიმე მონეტა თუნდაც რომ დაგვარდეს, ყველა არ უნდა იყო, ხო? რაღაცა ვითვალისწინებ ხო? ხო, არ უნდა ავიღოთ, თუ დაგვეყარა რაღაცა ბევრი ხურდები. რაღაცა ნაწილი უნდა დავტოვოთ. ვეცადოთ ერთი ცალი მაინც დავტოვოთ მინიმალურად, თუ იმ შემთხვევაში დაგვარდა, ასე ვთქვათ, ქაღალდის ფული, დავტოვებთ ყველაზე წვრილ კუპიურას, დანარჩენი შეგვიძლია რომ ავიღოთ. თქვენ აი ცხოველები ცახსენეთ ახლა და ანუ საუბარია თქვა უსახკარო ცხოველებზე, თუ კარგია თვითონ ოჯახისთვისაც რომ ყავდეს შინაური ცხოველი და იზრუნო მასზე. რა არის, რომ ცხოველი არის ძალიან, ცხოველები, ფრინველები თუ მცურავები ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის, როცა თქვენ ამ მას ეს თქო სახლის პირობებში თუ სახლში გინდათ რომ ყავდეთ, ამიტომ ამას მე ვერ ვურჩევ ეზოტერიკოსის. თუმცა კარგია მაინც ალბათ, ხო, ზრუნველობა. თუ კი ამ პასუხისგებლობას აიღებ, ალბათ უნდა შეძლო კიდეც ეს ყველაფერი. იცით რა არის, რომ ყველასთვის კარგი არ არის. არ, მაგრამ ხო, ვინცაც ჭირდება ინტუიციურად გრძნობს და ყავს. ცხოველები არის ისეთი მიმართულება, ფრინველები და ასე შემდეგ, როცა ადამიანმა თვითონ უნდა იგრძნოს და აღიქვას, რომ ნამდვილად უნდა. შვილია ფაქტიურად, რომელზეც ზრუნავ, იმის და მიუხედავად, რომ მე ბევრი, თითქმის ყველა წარმომადგენელი ყავს ფრინველიც, ესე ვთქვათ, მცურავიც და კატაც, ძაღლის და ასე შემდეგ და სახლის პირობებში, ჩემი ზრუნველობა ნაკლებია, იმიტომ რომ ოჯახის წევრები ითავსებენ, ითავსებენ და ეს ზრუნველობა მათსია და მათი სურვილით არის, ამიტომაც მე მყავს და ისინი მულიან, ხო, ძალიან საინტერესო. ეს უფრო კომფორტულია და კარგია, ხო, პრინციპში დამხმარეც რო ყავს და ის რომ სხვადასხვა ბევრი რო ყავს ოჯახში, შეიძლება ძალიან დიდი ყურადღება ჩემი თუთიყუში, რომელიც ეს თქვა ბედნიერია და ასევე მე ყავდა, არ საუბრობს, თუმცა ეს თქვა აქტიურად ხელზე ვუშვებთ და არის ძალიან ეს კომუნიკაბელური, თუმცა რაღაცას ჯერ საუბარს იწყებს პატარა. ნახეთ როგორ არის, მასაც იმდენი ყურადღება უნდა. მე მყავდა ქათმები, ხო, ეს დედა მომალი, ამასაც ძალიან დიდი ყურადღება, ყოველდღიური რუტინას ამ გამდინარე, ეს ძალიან რთულია, როცა ამის დრო არ გაქვს და გინდა რომ მყავდეს. ამიტომაც მეცხოველები როგორც მეცუდება
და ვთვლი რომ უნდა იყოს მოვლა სწორე, ამიტომაც ყველას ვერ ვურჩევ ამ პასუხისმგებლობის აღებას. რაც შეეხება იგივე რიტუალებს, რომელიც ამ პერიოდში სრულდება, იგივეს ვამბობ, რომ ყველა რიტუალი, რომელიც აქამდე გაკეთებული გვაქვს, განსაკუთრებით გადაცემის განმავლობაში კი საკმაოდ ბევრი იყო. ხო, შეიძლება ამ პერიოდში განხორციელდეს, განსაკუთრებით დავწეროთ ფურცელზე, დავხატოთ მზეებს ხივებით, ნათელი ფერებით, ენერგიით, იმ სიხარულით, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ მას უნდა კონდეს, გავაფერადოთ, ფერადი რო იყოს, ჩავწეროთ შუაში სურვილები, რაც გვაქვს, მიზნები, რაც გვინდა რომ ივახციოთ, ხო, გეგმა საითაც მივდივართ და შევინახოთ ეს შემდეგი ერთ წლის მანძილზე, შეგვიძლია საფულეში, საფულეში მაქვს მე პირადად, კი, საძინებელში, საძინებელში და ეს სურვილები იქნება ჩვენი წარმატების მომტანი, ჩვენი მიზნის გამსაზღვრელი და სამყაროს უყვარსოც ადამიანს აქვს მიმართულება. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია და აუცილებელია ვიცოდეთ ის, რომ აი ამ პერიოდების მანძილზე ადამიანს მოდის აზრები, ფიქრები, ის თუ რა უნდა აკეთოს, ნამდვილად რა უნდა აკეთოს, ხო? ანუ ახალი იდეები ჩნდება. ახალი იდეები, ახალი გეგმები, ახალი სურვილები ჩნდება და დაუჯერეთ თქვენს გონებას, დაუჯერეთ თქვენს ინტუიციას, იმიტომ რომ აი ამ პერიოდში განსაკუთრებულად ისეთი საინტერესო ინფორმაციები ეშვება, ისეთი საინტერესო იდეები ჩნდება, რომელსაც დაჭერა ჭირდება, არ უნდა გაგექცეს ეს ესე ვთქვათ ინფორმაცია, რომელიც შემოვიდა შენთან და თუ ამას მიიღებ, აუცილებლად მე ძირითად სიზმრების სახით ვიღებ ხოლმე აი ამ ინფორმაციას და ასე ვიჭერ ხოლმე. მნიშვნელობას ადიღებთ თქვენ თუ ესე გეკომფორტულებათ და სიზმარში იღებთ ინფორმაციას, შეიძლება ბიზნეს იდეა მოგივიდეთ, შეიძლება კონკრეტული ჯანმრთელობის პრობლემის გამოსწორება. ანუ ეგ ალბათ უფრო ვიდრე ბიზნესი. ყველაფერი რაც შეიძლება რომ მოვიდეს და ამის განხორციელებით, ესე იგი თქვენ წარმატებას მიაღწევთ, ამის განხორციელებით მიიღებთ იმას, რაც გსურთ. განსაკუთრებული მზრუნველობა ამ შემთხვევაში აუცილებელია ბავშვებსაც, იმიტომ რომ გავითვალისწინოთ, რომ მათ ჩვენი დახმარება სჭირდებათ, იმიტომ რომ როგორც გავზრდით, როგორც გამოვზრდით, ესეთი ბედისწერა იქნება და ჩვენ უკვე ვიცით, ჩვენო მშობლებო, რომ ბავშვის ბედისწერა ყალიბდება 12 წლამდე, ძირითადად მისი ბედისწერა და აქ განისაზღვრება, ეყოლება პარტნიორი, არ ეყოლება პარტნიორი, როგორი იქნება, წარმატებული იქნება, არ იქნება წარმატებული. ამიტომაც იზრუნეთ და აი ამ პერიოდის მანძილზე ის დანაშაულები, რომელიც გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია სიყვარულით და პატივისცემით, აი ამ ზრუნველობით გამოვასწოროთ და აი ამ ძლიერ ენერგიაზე ისევ მინდა რომ დავაფიქსირო, რომ მე თქვენ ძალიან მიყვარხარ და ჩვენი მაყურებელი. მე ძალიან მიყვარხარ და ყველა ადამიანი, ვინც ჩვენ ახლა გვიყურებს, რადიო არ დაიდერდეს ირგვლივ გაერთიანდება. მე ძალიან მიყვარხარ და ძალიან მიყვარს 4 შაბათი. კი, მეორნი ვარ ყოველთვის და ერთ-ერთი გადაცემა ასევე თუ შეგვიძლია თქვა დაუთმოთ იგივე სახელების თემას, აი ბავშვების თემაზე ვსაუბრობდით, ჩემთვის ძალიან აქტუალურია, მით უმეტეს ეს ბოლო პერიოდია და წინასწარ უნდა შეარჩიო მშობლებმა ალბათ სახელი, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი დატვირთვა ქონია თითოეულ სახელს. მე მაგალითად აქამდე არ უკვირდებოდი ამ ყველაფერს და სწორედ ამიტომაც გამიშთა ეს კითხვა ახლა. სახელი და გვარი არის ის ინფორმაცია, სახელი არის ის ინფორმაცია, რომელიც გარემოში, სოციუმში წარუდგებით, გვარი არის ის ინფორმაციული მეხსიერება, რომელიც საგვარეულოდან მოგვზდებს და დაბადების თარიღი არის ის სულიერი თუ მიწიერი მისიები, რომელიც ჩვენთანაა, მონაცემთა ბაზა, რომელიც არსებობს, ხო? აქედან გამომდინარე სახელის, გვარის და დაბადების თარიღის ჰარმონია ერთმანეთთან აუცილებელია და ხშირად ერთი ასო ცკი ბევრ რამეს ცვლის და ინტუიციურად მოსდის ხოლმე ადამიანებს ეს რა უნდა დაირქონ, რა უნდა შეცვალონ და ასე შემდეგ. არის რა თქმა უნდა რაღაცა გასათვალისწინებელი ამბები და ნახე ჩემს ირგვლივ რატომღაც ესე მოხდა, რომ აი ამ პერიოდის მანძილზე ბევრი ორსული ქალბატონია, ესე ვთქვა, და შესაბამისად რამოდენიმე ვეხმარებოდი რომ სახელები შეერჩიოთ, თუმცა სულ ეუბნები რომ მე არ დამიჯეროთ, იმიტომ რომ ანუ ესე იგი თუ წინასწარ ადამიანმა იცის რომელური რიცხვში შეიძლება დაიბადოს ბავშვი, შემდეგ უკვე იგივე თქვენ შეგიძლიათ ანუ პროფესიონალმა მას ურჩიოს რომელი სქესი თუ ვიცით, რა თქმა უნდა, რომელი სახელი აჯობებს მისი ბედისწერისთვის და მისი ბედნიერებისთვის. ნახეთ, გვარი საკმარისია რომ განსაზღვროთ სახელი, მაგრამ ისევე მეორე
სახელი მათ უნდა შემომთავაზონ დაახლოებით ალბათ 12 და აქედან შეიძლება ავარჩიოთ ერთი ან ყველა ვუარყოთ ხო არის შემთხვევები როცა სახელი ბევრს აქვს პრობლემატური და შესაბამისად იმ ბედისწერას გვართან ერთად იზიარებს რომელიც არ არის სასურველი ხო და არ არის მისია არ არის მისი და ხა იმიტომ რომ სახელი ქვია ესეთი არ უნდა დავიტანჯოთ და არ უნდა და არის შესაძლებელი მოკლედ რომ გაითვალისწინონ შესაძლებლობების შეტანაც და პლუს ის რომ თავიდანვე გათვალონ საკუთარ შვილზე ყველაფერი წინას და ის რომ იყოს ბედნიერი და ყველაფერი კარგად გქონდეს ცხოვრების გზაზე კი თავისუფლების წერტილამ სანამ ის თავისით შეძლებს ცურვას ამ დიდ ოკეანეში სამყაროში ჩვენ უნდა ავუხსნათ თუ როდის მოხდება შტორმი, როდის იქნება პრობლემატური პერიოდი და კარგი. ნახეთ, გარდა ამისა, ამ პერიოდში რაც არის გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ ესეთი 12 წელია უკვე ესეთი პერიოდი არ ქონია, ან 12 წლის შემდეგ ეხლა ხდება ესეთი ანუ 12 წელიწადში ერთხელ არის თუ არა, სხვადასხვა პერიოდი, თუმცა ესეთი სიძლიერის გამოვლენა ამ წელს მოხდა. ამიტომაც ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გამოვლენა ამ ენერგიის, როცა სამყაროში ახალი ენერგიების შემოსვლას უწყობს ხელს და სამყაროს ტრანსფორმაციას უწყობს ხელს. სამყაროს ტრანსფორმაცია ნიშნავს ყოველი ინდივიდის ტრანსფორმაციას, იმიტომ რომ მე და თქვენ თუ არ შევიცვლებით, სამყარო ვერ შეიცვლება, ხო? ვითარდება სამყარო, ევოლუცია მიდის, მაგრამ ეს ევოლუცია ვერ მოხდება ადამიანების გარეშე, ეს გარდაქმნები ვერ მოხდება ადამიანების გარეშე. ამიტომაც ჩვენ ამ პერიოდის მანძილზე ვიხილავთ საქართველოს თუნდაც პოლიტიკურ ფლანგზე განსაკუთრებულ საინტერესო ცვლილებებს. ანუ ეს ცვლილებები სოფლიო დონეზე რაც ჩვენ ძალიან გვადარდებს, ხო ეს საომარი მდგომარეობები, განცდები რომელიც ირგვლივ არის და სამყაროს ეს გარკვეული დისბალანსი იქნება შეცვლილი, ესე ვთქვათ, მოხდება რეფორმები, ცვლილებები. ვერ გეტყვით, კარგი იქნება ეს თუ ცუდი იქნება, მაგრამ აუცილებლად იქნება დიდი ცვლილებები იმის მიხედვით, თუ რა სჭირდება. იმ კანონის მიხედვით სამყარო სადაც მეტია იქ უნდა მოაკლდეს და სადაც ნაკლებია იქ უნდა შეივსოს. საქართველოს ამ პერიოდში იყო ცოტა რთულ მდგომარეობაში, ამიტომაც მაღალი შესაძლო ალბათობით საქართველოს წინ აქვს საკმაოდ დადებითი პერსპექტივები, თუმცა გავითვალისწინოთ ისიც, რომ შემდეგი წელი ცოტათი რთულია. ხო, ნახეთ, არ დამოვიწყდეს, რომ ამ 40 დღის მანძილზე არ შეიძლება არავის გასჭა, არ შეიძლება მოტყუება, არ შეიძლება კრეხელობა. ხო, არ შეიძლება განსჯა მისი დანაშაულების და ესე ვთქვათ, ახსნა მისი თუ როგორი ცუდია, როგორი კარგია, მისი ადგილი არ არის და რაღაცა მიხვით, იმიტომ რომ ყველა ესეთი ზემოქმედება პირდაპირ იწერება თქვენი ცუდის საკუთარ თავზე, აისახება ეს ყველაფერი, ეს გამოშვებული ენერგეტიკა სხვა ადამიანის მისამართი. ითვლება რომ ხორცის მირთმევაც აი ამ პერიოდში არ არის სასურველი, საკლავი ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ხო არ არის სასრული თუნდაც მსგავსი მოქმედებების შესრულება, არის უფრო ამსუბუქება აი ამ პერიოდში აქტიურობაზე არის გადასული და ბევრი შეზღუდვა არის, თუმცა ყველა სასიკეთო, ანუ არის ის რომ ვართ კეთილები, ამ ერთი ეს ერთი თვე მაინც ბედნიერები, ეს ერთი თვე მაინც ისე თუ იქნებით, ხო კარგი იქნება. არა, სულ არ არის კარგი, არის პერიოდები, როცა შეგვიძლია ვიყოთ ბოროტები, მე გეტყვით, როდის არის ეს პერიოდი? ის მოდის. არის ეს პერიოდი, შეხოთეშორეს ეს არის საქართველოში ამ პერიოდში ძირითადად პრობლემატური მოვლენებიც ხდება ხოლმე, ახლა წინ მოგვდის ჩვენ ასეთი პერიოდები რამოდენიმე თვეში, ხო 4-5 თვეში და შესაბამისად იქ იქნება ბოღმის თხევის ერთი ამბავი. ამიტომაც ამ პერიოდში ვეცადოთ, რომ თუ თქვენ გინდათ ფულის გასაცხება არ შეიძლება, ფულის შესაცხება სასურველი არ არის, ამიტომაც ვიყოთ მოწესრიგებულები. თუ ამ ერთ თვეს სწორად გაატარებთ, ანუ ვაკონტროლოთ ჩვენი თავი, ხო, ესე იგი, ამ თვეს შეინარჩუნებთ თქვენს მიზანს, თუ ამ ერთ თვეს შეინარჩუნებთ თქვენს მიმართულებას, დაიჭერთ თქვენს წარმატებას, ჩაებღაუჭებით და არსად არ გაუშვებთ, 12 წელი გექნებათ მერე
ბედნიერი. ამიტომაც მე გავიხარისწინოთ. მინდა რომ გაგიზიაროთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხო, დაემთხვა რომ აქ ვარ მე, ეს არის არ დაიდარდო და მე მინდა რომ ჩვენ მაყურებელმა და სელმა ნაკლები სადარდებელი ქონდეთ. მოდი ჯერ სმენელს გავესაუბროთ. SMS-ებიც საკმაოდ ბევრი გვაქვს და ნელ-ნელა მივყვეთ, მოკლედ. საღამშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობა, თქვენ საღამოს გისურვებთ. თქვენ ასევე. პირადი გვაინტერესებს და კარიერა 05-12-1985. თქვენი სახელი? იოგი დავითი. დავითი? დავითი. ესე იგი პირადი და კარიერა. დავითი შეს. პირადი და კარიერა. აჰა, კი ბატონო. ნახოთ აბა. დავით, ესე იგი, რაც შეეხება ფინანსური კუთხით ამ პერიოდს, პერიოდი შემდეგი თვიდან მეტად დადებითი იქნება, ანუ მე7, მე9 თვე უფრო აუნჯობესებს ამ შესაძლებლობებს და მოაქვს ის იკეთებები, რაც უნდა მოგქონდეს აქამდე, ზოგადად რთული პერიოდები გაიარეთ, რომელიც ხელს უშლიდა რომ კონკრეტული მიზნებს მიგეღწიათ. რაც შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს, ასევე ამ მიმართულებით შეიძლება განსაზღვროს რომ ხო, შემდეგი წელი მეტად უფრო ჰარმონიული, მეტად უფრო მშვიდია და ორი წლის, ასე ვთქვათ, პერიოდში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უნჯობესდება, უფრო კარგი და პოზიტიური ხდება თქვენი ცხოვრება. თქვენს დაბადების თარიღში არის სირთულეები, რომელიც ხელს უშლის, რომ წარმატებას მიაღწიოთ და კეთილდღეობა მიიღოთ. ეს შეეხება ამ შემთხვევაში საგვარეულო გამოცდილებას, საგვარეულო ძალას. ამიტომაც გაითვალისწინეთ, რომ თუ რამე გადაწყვეტილების მიღება გინდათ, უფრო სექტემბერი პერიოდი ავირჩიოთ, უფრო დადებითია და უფრო აი აგვისტოს შემდეგ დავიწყოთ მოქმედება, თუმცა მე7 თვიდან უკვე ძალიან მალე თქვენ ცხოვრებაში დადებითი ენერგიის სხივი გამოჩნდება. 1993 წელი 26 მარტი, აინტერესებს პირადი ცხოვრება, ანუ რა ელოდება იქთან გამომდინარე, რომ დაშორდა მეუღლეს. დავშორდით მეუღლეს. სავარაუდოდ ამ პერიოდის მანძილზე უკვე არსებობს ადამიანი, რომელთანაც ერთად თქვენ შეგვიძლიათ რაღაცა კომუნიკაცია გქონდეთ და ამ შემთხვევაში სიახლეები შემოიტანოთ თქვენ ცხოვრებაში. პარტნიორული კუთხით დაბადების თარიღში სიდიდს გაქვთ ბედის გამოცვლის ტენდენცია და შესაბამისად არანაირი ტრაგედია არ მომხდარა, რა ყველაფერი წინ არის და გექნებათ ძალა, უნარი იმისა, რომ ახალი, ну თუ ოჯახს დავარქვით, ოჯახს შექმნა, თუ პარტნიორს დავარქვით, პარტნიორი გყავდით. შემდეგი 1976 წელი 4 სექტემბერი, აინტერესებს როდის გაუმართლებს ბიზნესში, ან როდის ღირს ბიზნესის დაწყება. 4 რომელი? 4 სექტემბერი 76 წელი. ესე იგი ბიზნესი და ზოგადად ახალი საქმის წარმოწება და რამდენად წარმატებული იქნება. ახალი საქმის წარმოწება დაკავშირებულია საფრთხეებთან. ეს წელი და შემდეგი წელი არის სტუნებების პერიოდი, ამიტომაც თუ რამე ბიზნეს საქმიანობას აპირებთ, ეცადეთ რომ ბიზნესში იყოთ მარტო, ან თუ ყავთ ესე ვთქვათ ადამიანები, ვისთანაც გინათ რომ ეს ბიზნესი გააკეთოთ, მაქსიმალურად გადაამოწმეთ, რამოდენიმეჯერ გათვალეთ, გიღირთ თუ არა, ღირს თუ არა ნდობა და არა ნდობა მხოლოდ, ანუ სიტუაციებს რამდენად თანაბრად მართავთ სწორად. პერიოდი დადებითია, მაგრამ არის საფრთხეები სხვა ადამიანებისგან მომავალი, რომელიც
შეიძლება რომ ხელი შეუშალოს სიტუაციის განვითარებას. ახალი სიტუაციები უფრო 2023 წლის შემდეგ. 1971 წელი 21.04. კი ბატონო. პირადი კარიერა და ჯანმრთელობა. პირადი კარიერა და ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის მდგომარეობა ჩვენ აქ პრობლემატური გვაქვს. ეს არის ის, რაც თქვენს თქვენი ორგანიზმის ფუნქციონირებას ხელს უშლის. შეიძლება აქ იყოს ზვალსახსროვანი, საყრდენ მამოძრავებელი სისტემა. ყოველ შემთხვევაში თქვენთვის ყურადღება მისაქცევი არის. შეიძლება იყოს რაღაც წარმონაქმნები ორგანიზმში, რომელიც სისხლის გატარებას ან სხვა ორგანოებში გარკვეული ასე ვთქვათ სასიცოცხლო ფუნქციის მიწოდებას ხელს უშლის. ამიტომაც ამას ყურადღება მიაქცეთ. ეს არ არის აუცილებელი, უკვე არსებობს ეს პრობლემა, თუმცა კონტროლი ამ ყველაფრის აუცილებელია, რაც შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს განახლების პერიოდში ხართ ახლა და თქვენ აი ამ პერიოდიდან უკვე შეგიძლიათ სისიკეთეები მოისიდოთ, რაც გჭირდებათ, როგორც პარტნიორულ, ასევე ფინანსური კუთხით. პერიოდი შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ მეტწილად დადებითია. თაკო, ორი თვე არ კითხულობ ჩემს გამოგზავნილსო. მაია ცერცვაძე, 1964 წელი 04-03. ყველაფერი მაინტერესებს, დავიღალე გამოყენებით და ტკივილებითო. აი ესეთი SMS-ია. და ისე დაიწყო SMS-ი, რომ ეს რო არ მომეკითხა. ხო, პერიოდი ამ ადამიანს დაბადების თარიღში აქვს ნამდვილად რთული კოდი, რომელიც ურთულებს მიზნების მიღწევას, შედეგების დადებას. რამოდენიმე საქმე შეიძლება 10 ჯერ კონდეს გასაკეთებელი, რომ ის შედეგი დადოს, რაც წესით უფრო მარტივად უნდა მოვიდეს. ან ჩვენ წარმატებას ხო განსაზღვრავთ რა არის წარმატება? არის ესე დაუფრკოლებლად, შეუფერხებლად შენ აღწევ იმ დასახულ მიზნებს, რომელიც გაქვს. აი ამ ადამიანს ამ წარმატების ენერგიის ნაკლონება აქვს და ამიტომაც დამხმარე თილის მას საშუალება აუცილებლად ჭირდება. რაც შეეხება პერიოდს, ჯერ ეს ურთულეები მის ცხოვრებაში არ შეჩერებულა, თუმცა შემსუბუქდა მინიმალურ დონემდე, ამიტომაც აქვს ის ძალა, ის უნარი, რომ ეხლა მისი ცხოვრება გარდაქმნა წელს. ამ პერიოდში თქვენ შეგიძლიათ იპოვოთ ის ოქროს შუალედი, ოქროს ბალანსი, სადაც საკუთარ თავს იგრძნობთ კარგად, ბალანსირებულად, ჰარმონიულად. ხოლო შემდეგი პერიოდის მანძილზე, ანუ შემდეგი წლების მანძილზე, გარკვეული ტრანსფორმაცია აუცილებლად დაგჭირდებათ. განათლების მიღება, ახალი პროფესიის შესწავლა, ახალი კვალიფიკაციის ამაღლება თუ განახლებები თქვენ ცხოვრებაში პრინციპში უკვე დაიწყო წინა წელს და ამ პერიოდში თქვენ უნდა მიიყვანოთ ბოლომდე. არ შეწყვიტოთ შუაქსაში. 1998 5 სექტემბერი, ნიკა ეფიმოვსკი. 5 სექტემბერი 98 წელი. ნიკა, ხო? კი. და რა გვაინტერესებს? აინტერესებს მომავალი. ნიკა, ხო? ნიკა საკმაოდ მაღალი მიზნები, მაღალი იდეები და მისიას გრძნობს საკუთარ თავზე და შესაბამისად ეს გეხმარებათ იმაში, რომ გარკვეული სიტუაციები თქვენ სასარგებლოდ გამოიყენოთ. ცოდნა, უნარები და წარმატების კოდი საკმაოდ ჰარმონიულად მოქმედებს. უბრალოდ დაფრკოლებები სავარაუდოდ საგვარეულო მხრიდან მომდინარეობს თქვენთანაც და ეს პრობლემები ხელს უშლის, რომ ის მთელი პოტენციალი, რაც თქვენში არის, გამოვლენილი იყოს სწორად. მიაქციეთ ფეხებს ყურადღება, ასე ვთქვათ, ფეხები, წვივები, ხო, გადამადგილებელი სისტემა და ასევე იჩქარებთ, რომ ერთი მდგომარეობიდან მეორეში სწრაფად გადახვიდეთ და შინაგანი კმაყოფილებას გარკვეული ფორმა მისცეთ, იმიტომ რომ დიდი უკმაყოფილების შეგრძნება არსებობს. პერიოდი არის ცვლილებების პერიოდი, არის განახლებების პერიოდი, არის ტრანსფორმაციის. ამიტომაც ამ პერიოდის მანძილზე ის, რაც არ გჭირდებათ, ის, რაც გაწვალებთ, რასაც ინტუიციურად გრძნობთ, მაგრამ ვერ ბედავთ, მეაბარეთ წარსულს. შეიძლება ეს პროფესია იყოს, შეიძლება ეს წარსული საქმიანობა იყოს, შეიძლება ის რაღაცები, რაც ხელს გიშლით, ამიტომაც დავასრულოთ ის, რაც უნდა დავასრულოთ.
Михейли 2015 წელი 28.05 28.05 პრობლემური შვილი მყავს და ჯანმრთელობის კოდი თუ შეიძლება ივლისის დასაწყისში ოპერაცია თვალზე უნდა გავუკეთო, რომელი რიცხვი ჯობია. Тако ძალიან გთხოვ, დიდი მადლობაო. Я шем ам тус рура тква, რომელი თვე? Нахо таба ту випове. Ивлисио ту ивни. Уахлес периодში გეგმავს, კი მე მგონი ივლისში. Хо, პირველ რიგში ბავშვის პრობლემა არის დაბადების თარიღშიც, მას აქვს გარკვეული სირთულეების კოდი, რომელიც არა მარტო ჯანმრთელობას, არამედ ფსიქოემოციურ მდგომარეობასაც აფერხებს. მას არ გააჩნია ბუნებრივი დამცავი აურა, ბუნებრივი დამცავი ბარიერი, რომელიც სხვა ადამიანების ნეგატიური ზეგავლენისგან დაიცავს და განარიდებს იმ საფრთხეებს, რაც მას ელოდება. ამიტომაც ამ პროგრამის შექმნა, ამ დამცავი ინსტრუმენტის შექმნა თქვენი შვილისთვის აუცილებელია. რაც შეეხება ოპერაციას, ამ კუთხით მე-7 თვე არის წარმატებული. უბრალოდ და თქვენ და სამი რიცხვი არ უნდა ავირჩიოთ, არ უნდა ავირჩიოთ 12, არ უნდა ავირჩიოთ 21, 30 რიცხვი. ანუ ეს არის ის დღეები შემდეგ თვეს, რომელსაც არ უნდა შევეხოთ. ხოლო დანარჩენი, ესე ვთქვათ, 7 საკმაოდ კარგი არის, ხო? 25 ასევე ჰარმონიას გვაძლევს, 16 საკმაოდ კარგია. არის ა გამოჯანმრთელების საშუალება, გარდა თვალისა შეიძლება იყოს სხვა პრობლემები, რომელიც გამოსაცურებელი იქნება. ანუ მარტო თვალის პრობლემები არ აქვს. 8 ივლისი 1997 წელი. 8 რომელი? ივლისი 1997 წელი, პირადი აინტერესებს. 1997. პირადი? კი. ა 17, ხო? მეთოთით ამით. პირადი კუთხით მნიშვნელოვანი შეცვლილებები, რომელიც მის ცხოვრებას გარკვეულ ფორმას მიცემს, უფრო შემდეგი წლისთვის იქნება აქტიური. ეხლა ამ პერიოდის მანძილზე ის გადის იმ პერიოდს, როცა სამართლიანობის აღდგენა ხდება მის წინაშე, ანუ მისი ენერგია იწყებს ჰარმონიაში მოსვლას. ამიტომ ჯერჯერობით უნდა შევაფასოთ სიტუაცია ცივი გონებით, განსაზღვროთ ყველაფერი ისე, როგორც არის, ავყვეთ ემოციებს თუ არ ავყვეთ ემოციებს, არ შეგეშინდეთ ნაბიჯის გადადგმა, ყველაფერი ღირს, ყველაფერი საჭიროა, არაფერი არ არის რთული. და ამის შემდეგ უფრო მარტივი იქნება მიიღოთ ის ადამიანი, რომელიცაც ეხა შეიძლება ეწინააღმდეგებით, ან თქვენ ცხოვრებაში ვერ შემოდის, რომ ალბათობა არსებობს, რომ უკვე არის. Михаил Маркелия 30.09.1999 წელი, ამთავრებს უნივერსიტეტს. როგორ შედგება მისი კარიერა და ჯანმრთელობის პრობლემა თუ მოუგვარდება? საკმაოდ კარგი დაბადების თარიღი აქვს მიხეილს, აქვს უნარი იმისა, რომ წარმატებას მიაღწიოს კარიერული კუთხით, ცოდნის მიმართულებით, ასევე აქვს შესაძლებლობა, რომ გამოიყენოს წარმატებისთვის საკმაოდ მამაკაცური, ენერგიული, ძლიერი, კარმული ზემოქმედება, მოგდით პოზიტიური. ამიტომაც პრინციპებს ძალიან ნუაყვებით იყავით, ეს ვთქვათ, უფრო ჰარმონიული, უფრო მშვიდი, უფრო გაწონასწორებული, რაც შეეხება ჯანმრთელობის პრობლემებს. ყოველ შემთხვევაში ალბათობა იმისა, რომ ჯანმრთელობის პრობლემები გავიდეს ამ ადამიანის ცხოვრებიდან, არსებობს და ხელის შემშლელი ფაქტორები, რომელი ჯანმრთელობის პრობლემების წარმოქმნის, ეს არის ჰორმონალური მდგომარეობა, ეს არის ის სისხლის მიმართულება, რომელიც გასათვალისწინებელია. ამიტომ აკონტროლეთ ყოველ შემთხვევაში
დაავადება არ პროგრესირებს და შეიძლება რომ განკურნება მოხდეს. ესე იგი დავაკოპირებ აქ რომ არ დავკარგოთ. ესე იგი წინა 4 შაბათ მოგწერეთ და 14-ის ნაცვლად 4 ამოიკითხეთო და გთხოვთ წაიკითხოთო 14 02-1986 წელი. ნათია ომარაშვილი, კარმული ვალი. 1986 წელი. ნათია ომარაშვილი. 14-02-1986. კარიერა და რა? კარიერა არა, კარმული ვალი. აჰ, კარმული ვალი. ხო, კარმული ვალი ამ შემთხვევაში ჩვენ აქ გვაქვს დაბადების თარიღში ის, რომ უნდა აღვადგინოთ სიმშვიდე, უნდა აღვადგინოთ ჰარმონია ოჯახ შორის, ირგვლივ მყოფებთან შორის, შინაგანი უკმაყოფილება, შინაგანი ქაოსი უნდა მოიყვანოთ წესრიგში და გადავლახოთ ის წინააღმდეგობრივი ზემოქმედება, რომელიც არის, ასე ვთქვათ, როგორც ინიქცია გარდან გვეწოდება, რომ ვიყოთ არა ჰარმონიულები, ვიყოთ ძალიან ემოციურები, მგრძნობიარეები, საკუთარ თავში ჩავიტოვოთ ის ტკივილი, რომელიც გვაქვს. კარმული მისია, ესე ვთქვათ, ამ ადამიანისთვის არის საკუთარი თავის ჰარმონიაში მოყვანა და შემდეგ გარემოში ყოფებს დახმარება, რომ ეს ყველაფერი მარტივად და ჰარმონიულად განვითარდეს. ესე იგი, ოპერაციას რაც შეეხებოდა, ივლისზე იყო კი საუბარი და საპასუხო SMS გამოგვიგზავნა. უღრმესი მადლობა აბსოლუტურად ყველაფერი სია, როგორც ბატონ ანზორმა ბრძანა, აუცილებლად პირადად დაუკავშირდებიო. და საკონტაქტო ტელეფონის ნომერიც შეგვიძლია პრინციპში გავაჟღეროთ: 577-712-77. მაკა 503-1964 წელი, ფინანსური მდგომარეობა რამდენად იქნება კარგად უახლოეს პერიოდში და იქნება თუ არა ფინანსები. ფინანსური მდგომარეობა, ხო, შემდეგი თვიდან, ანუ შემდეგი მეშვიდე მერვე თვე უფრო პოზიტიურია, თუ შედარებას გავაკეთებთ, მაგა უფრო პოზიტიურია და უფრო სასარგებლო ვიდრე ეს წინა პერიოდები, ამიტომაც გაზრდა რამდენად არ ვიცი, მაგრამ უფრო პოზიტიურია და უფრო დიდი სარგებელი მოდის ვიდრე აქამდე მოდიოდა. ნუ შედარებითობის პრინციპით უკეთესი პერიოდია. შემდეგ მორი რადიო მსმენელს უპასუხოთ მაშინ ახლა საღამშვიდობის. საღამშვიდობის, მოგესალმებით. როგორ გამდებით? ჩვენც მოგესალმებით. კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად, მადლობა ძალიან, გამიხარდა რომ წასხეთ. გამიხარდა. თქვენი სახელი? ლიკა. ლიკა. დაბადების თარიღი? 19/02/1988. 88. რამდენი 88, ხო? რამდენი წლის ხართ? 34. 34. რა გაინტერესებს? ზოგადი. აი, ზოგადი რა არის მითხარით? ჯანმრთელობა, ფინანსები. ჯანმრთელობა. კი ბატონო, იცით რა მაინტერესებს? მაღალწნევიანი ხართ? არა. კარგია. ვсё. ესე იგი დანარჩენი უკვე ვიცით. მადლობა ლიკა, წარმატებები. თქვენ საშუალო დიდი მადლობა და წარმატებები. ნახვამდის. კარგია. ესე იგი, დაბადების თარიღში აქ აქვს ძალიან კარგი კოდი, რომელიც ჩვენ გვაძლევს კარგ მიმართულებებს. პირველ რიგში ლიკა უნდა შეეცადო მაქსიმალურად, რომ თავი დააღწიო იმ სირთულეებს, რომელიც ცხოვრებაში შეიქმნა. ეს არის ის წრე, რომლიდანაც თითქოს გამოსავალი არ ჩანს, მაგრამ აუცილებლად იქნება, თუ სწორად შევხედავთ, ანუ გარკვეულ პერიოდში, გარკვეულ ადამიანებზე, სიტუაციებზე, მოვლენებზე შეიძლება დამოკიდებული გახდეთ და ამ წრის გარღვევა გაგვიჭირდეს, თუმცა თქვენი შინაგანი ენერგია, რომელიც მზესავით ასხივებს,
წარმატება მოაქვს, იქნება ძალიან ესეთი პოზიტიური, რომელიც შეასრულებს ამ როლს. აი ამ პოზიტიურობის გამო და ამ შინაგანი სიკეთის გამო ბევრი სირთულის გადატანა მოგიწიათ გარკვეული პერიოდის წინ, ამიტომაც ეს ამბებიც არის დასამთავრებელი სრულად, რომ თქვენ შეძლოთ ახალი ცხოვრების დაწყება. ახალი ცხოვრების დასაწყისისთვის კი ის პერიოდია ზუსტად, როცა თქვენ ამას მოახერხებთ, იმიტომ რომ წელს დაგიწყოთ ის ახალი განახლებული პერიოდი, სადაც ყველაფერი შეიცვლება და ახალ ფორმას მიიღებს. რაც შეეხება იმიტომ კითხეთ, რომ მაღალცნებიანი ხართ თუ არა, ეს თქვენს ემოციურ მდგომარეობას ზე ახდენს ძალიან დიდ გავლენას. ის სტრესები, რომელიც შეიძლება გავლილი გაქვთ, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა შეიძლება დააზიანოს, ამიტომაც არავის არ მისცეთ უფლება, რომ თქვენი მდგომარეობა გამოიყვანოს მწყობიდან. ალბათობები არსებობს, თუმცა ყველაფერი კარგად იქნება. კარგად იქნება, ეს არის თავი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. 01-03-1997 წელი, ნათია, პირადი ურთიერთობები აინტერესებს ამ ადამიანს. პირადი. ნათია რაღაცას ფორმაში მოყვავს. უკვე რაღაცას ემსგავსება თქვენი მიმართულებები, ამიტომაც არ თვლი, რომ ცუდ პერიოდში ხართ, საკმაოდ დადებითი პერიოდი გაქვთ ახლა და ის ამბები, რომელსაც ფორმირება ჭირდებოდა, თქვენ უკვე აფორმირებთ, ამიტომაც ნუგეშინეთ. ყველაფერი ისე იქნება, როგორც საჭიროა პერიოდი პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით მეშვიდე თვე. თუ განსაზღვროთ, ანუ შემდეგი თვე, რომელიც მოდის, არის ცოტა საფრთხილო, რისკი არის, ნეგატიური არის თავისი გამოვლენებით, ხოლო შემდეგი პერიოდის მანძილზე ეს ყველაფერი ესფერო დაბალანსდება და მოვა წესრიგში. ჩემსას რატო არ კითხულობთ 1993 წელი 3 იანვარი, მატერიალური პრობლემა, როდის შეიძლება რომ მოგვარდეს? ნიკა ქვია. ნახეთ, როგორი რაღაცა არის. ამ შემთხვევაში თქვენ არასწორ მოქმედებებს ახორციელებთ იმისთვის, რომ ფინანსური კეთილდღეობა მოიზიდოთ ან სიტუაციური წყობა შეცვალოთ, ისე რომ პოზიტივი იყოს ამ კუთხით. არის, რა თქმა უნდა, პოზიტიური ამბები, რომელიც გთავაზობთ იმას, რომ შეიცვალოს თქვენი ფინანსური კეთილდღეობა, მაგრამ ეხა სათანადო მოქმედებები ნამდვილად არ ხორციელდება ამისთვის. შემდეგი 3 წლის მანძილზე გაქვთ ესეთი ეტაპობრივი წინსვლები, რომელიც ამ პრობლემის გადალახვაში ხელს შეგიწყობთ. თქვენი მსმენელი ვარ 18 წელია, ყველა 4 შაბათს გწერთ და არასდროს არ კითხულობთ. დაბადების წელი ამოვიკითხოთ 1961. 03-03 ჯამრთელობა ინტერესებს და ქვია აზა ლეკიშვილი. ხო, აზა, პირველ რიგში ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ძალიან მარტივად იღებთ გარშემო მყოფებისგან იმ ნეგატიურ ემოციებს, გზავნილებს, ფიქრებს, იმას, რასაც გიზიარებენ თქვენს ჯანმრთელობაზე. პირდაპირ აისახება, ამიტომაც თქვენთვის აუცილებლობას წარმოადგენს დამცავი პროგრამის, დამცავი სიმბოლოს თუ ასე შემდეგ ტარება, იმიტომ რომ ეს ბუნებრივი დამცავი შრე სამწუხაროდ არ არის ფუნქციური, ისე რომ თქვენი ჯანმრთელობა დაიცვას. ამიტომ პირველ რიგში ასაც უნდა მოუბრუნდეთ, ეს არის ემოციური მდგომარეობა, ეს არის ჰორმონალური მდგომარეობა, კუჭის ბუნებრივი სისტემა, ანუ ის, რაც ამ პრობლემის გამო შეიძლება დაზიანდეს, დანარჩენი თითქმის ყველაფერი არის ბალანსირებული. საკმაოდ ემოციური, მგრძნობიარე, მოსიყვარულე ადამიანი ხართ, ამიტომაც იმედოვნოთ, რომ ყველაფერი ბედნიერად იქნება. ესე იგი, ერთი SMS-ი ამოვიკითხოთ, შემდეგ სპენელს გავესაუბრო და დავასრულოთ უკეთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. გამარჯობა, 25 ნოემბერი 1986 წელი, ფინანსებში და პირადში მაქვს პრობლემები და მალე გამოსწორდებაო. ნუკა სამარგულიანი. ნუკა, თან შეგვიძლია უპასუხოთ და მე ერთად. კი ბატონო. გავესაუბროთ აქ სპენელს. აღმშვიდობის.
გამარჯობა. კითხვა მაქვს. კი ბატონო, თქვენი სახელი? ეკა ფია. დიახ. ჯეროსაფია. ჩემი დაბადების წელს კეთყვის და მე ჩემი შვილის რომელიც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს და იქნებ გამჩეკა. აბა მითხარი თქვენი? ჩემი არის 1991 წლის 6 ივლისი. 6? ივლისი 07. კი ბატონო. და ფინანსები მაინტერესებს ძირითადად და ჯანმრთელობა და ჩემი შვილის არის 30/07 2000 წელი, მისი ჯანმრთელობა მაინტერესებს. 30/07 2000 წელი, უჩა ქვია, ჯანმრთელობა მაინტერესებს. უჩა. უჩა რატო დაარქვით? ბაბუას ერქვა უშანგი და შემოკლებით უჩა. კი ბატონო, გარდაცვლილი იყო, როცა დაარქვით? კი, ახ გარდაცვლილი იყო, როცა. ანუ გარდაცვლილი სახელი დაარქვით. კი. კი ბატონო. მადლობა. ნახვამდის ბედნიერად. ისე რამდენად არის კარგი, როცა გარდაცვლილი სახელს არქმევ, ან ამბობენ კიდე რომ როცა ოჯახში არის უკვე თქვა და ერთი უჩა, იგივე ცოცხალი, ანუ აღარ შეიძლება და ამ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე? არა, ცოცხალი ადამიანის სახელი შეგვიძლია დავარქვათ, გარდაცვლილის არა. რადგანაც გარდაცვლილ ადამიანს თავის ნეგატიური მეხსიერება აქვს და ბავშვის ჯანმრთელობაზე სწორედ შეიძლება ამან გავლენა იქონიოს. ამიტომაც აქ კოდშიც იყო ეს მაჩვენებელი და ამიტომ ვიკითხეთ. ხო, რა თქმა უნდა, ეს გავლენა ახდენს. ბავშვს აქვს ანგელოზუბრები საკმაოდ ძლიერი კოდი, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეიძლება რომ გამოსწორებული იყოს, თუმცა საგვარეულო ნეგატიურ ენერგიებს ეწირება, ანუ მისი პრობლემებით, მისი ჯანმრთელობის განცდით ის საგვარეულო პრობლემები სწორდება, რომელიც გვარში არის, ანუ მისით თავისუფლდება გვარი. ამიტომაც ეს პრობლემა აუცილებლად არ დავტოვოთ, უყურადღებოთ, საჭიროა აქ გარკვეული ჩარევა იმისთვის, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოსწორდეს. გარკვეული მსხვერპლის როლს ასრულებს ეს ბავშვი უჩა. კი ბატონო, დანაშაულებების გამო, რომელიც მას არ ჩაუდენია. ასე რომ საომალოდ შეგიძლიათ გაითვალისწინოთ, რომ ესე იგი მიცვალებული სახელი. ეს დაბადების თარიღად შევხედავ და ხო. კარგი. არა, ნამდვილად გარდაცვლილის ადამიანის სახელი თუ განსაკუთრებული პოზიტიური კარმა არ გააჩნია, არ არის სურველი რომ დავარქვათ და პოზიტიური კარმა ნიშნავს იმას, რომ არა ჩვენთვის ინდივიდუალურად, არამედ ზოგადად კარგი ადამიანია. 12 5 1 2 ხო, რა შეიძლება ფინანსურ მდგომარეობას, რადგანაც ეს კითხვაც იყო დასმული, რამდენად წარმატებული იქნება ფინანსური მდგომარეობა. ნახეთ, როგორი უცნაური ამბავი უნდა გითხრათ, რომ ოჯახის ენერგიას აქვს გარკვეული ბლოკი, რომელიც ხელს უშლის წარმატების მიღწევაში. შესაბამისად, ამ ბლოკის მოშორება აუცილებელია. მე გირჩევთ, რომ ეს პერიოდი, ეს დღეები, რომელიც ახლა გვაქვს, საკმაოდ გამოიყენოთ, დატვირთვით. პირველ რიგში ჩაატაროთ ის მოქმედებები რიტუალური, რომელიც ჩვენ ვახსენეთ სახლის გაწმენდაზე, წინა, ასე ვთქვათ, რიტუალები, რომელზეც ვისაუბრეთ კიდე. სანთლების დანთება, სახლის გაწმენდა, სხვა ნივთების გატანა და ასე შემდეგ. ბავშვს ეცადეთ, რომ სხვა სახელი დაუძახოთ. ცადეთ, როგორ იმოქმედებს. ასევე შეგიძლია საფულე განაახლოთ, სახშემოყაროთ მონეტები, თქვენს გარდერობის შეცვალოთ. Ну, იქნებით მუქფერებში, ეცადეთ, რომ ასე ვთქვათ, მეტად გაფერადდეთ. და შესაბამისად, ეს ყველაფერი, ეს რიტუალები, რომელიც ჩვენ აქ რეკომენდაციის სახით გავეცით ამას წინადაც, წინა ლაივებში თქვენ დაგეხმარებათ, რომ აი ამ მდგომარეობიდან გამოხვიდეთ. თუ იმის შესაძლებლობა გექნებათ, ან სურვილი რომ უკვე პირადი კონსულტაცია მოხდეს თქვენთან ამ პრობლემის გამოსწორება, ანუ საჭიროა ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა, აქ არის ეს კოდები, რომელიც ამის საჭიროებას წინა. ასე რომ შეგიძლიათ უკვე დაუკავშირდეთ ასპიროზას. ალბათობა არის, რომ ბუნებრივი, ესე ვთქვათ, დაბადებიდანვე აქვს რაღაცა ამბავი. და თვითონვე შეძლებენ აი ამ პრობლემის მოგვარებას, თუ მაინც ჯობია რომ პროფესიონალი ჩაერთოს ამ თემაში. გაუმჯობესება მაინც შესაძლებელია. აჰა.
გაუმჯობესება. ა ბოლომდე მოგვარება, ესე იგი არც ისეთი მარტივი იქნება. ეს ზოგადად ბოლომდე გამოსწორება ჯანმრთელობის პრობლემის, როცა დიდი პერიოდის მანძილზე არსებობს რთულე, თუმცა არა შეუძლებელი ყველაფერი შეიძლება. ასე რომ ასპიროზას ტელეფონის ნომერი შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს 577 212 757 და აქვე რომ არ გაგვიბრაზდეთ და განაწყინდეთ, შემდეგ 4 შაბათსაც 5 საათზე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ჩვენს უდარდელ ტალღაზე, გადაცემას გზაჯვარედინი და შემდეგ 4 შაბათსაც თავისთავად თქვენ გეკნებათ საშუალება იმისა, რომ მოგწეროთ თქვენი კითხვები და ჩვენ შევესწრებით მაქსიმალურად ბევრ რადიო მსმენელს უპასუხოთ. რადიო არ დაიდარდოს. მადლობა ჩემს თანაწამყვანს და ხო, გილოცავთ ამ პერიოდს, გამოიყენეთ, არ დაგეზიარეთ. მზეზე სიარულიც ხო კარგია. რა თქმა უნდა, D ვიტამინს აწევს. სამაგი და 4-მაგი გვექნება. ამიტომაც გამოიყენეთ ეს ძალა და მე მთელი დღის მანძილზე დღეს ეს ინფორმაცია ბევრგან გავაზიარე და იმდენად უჯრედის დონეზე ბედნიერება, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი ამას გრძნობს და ის ნაპერწ კალი სიხარულისა მათთანაც მივიდა და მეც გრძნობ თქვენს სიყვარულს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა და შემდეგ 4 შაბათამდე, შემდეგ 4 შაბათამდე გემშვიდობება ჩვენი გადაცემა. დროებით.